ორი ადამიანი დაიღუპა და ათობით უსახკარო დარჩა ტყიბულში ხანძრის შედეგად ცეცხლის საცხოვრებელ კორპუსს მოეკიდა. მთლიანად დაიწვა ერთი სადარბაზო ხანძარს გამსახურდიას 34-ში რამდენიმე საათის განმავლობაში აქრობდნენ. არსებობდა საფრთხე, რომ ცეცხლი მთელს კორპუსს მოეკიდებოდა. დასახმარებლად სახანძრო ბრიგადები ტყიბულში ქუთაისიდან და თერჯოლიდან გამოიძახეს. ცეცხლი დღეს გამფენიისას ჩააფეს. წინასწარი ინფორმაციით ხანძარი თოფურიების საცხოვრებელ ბინაში გაჩნდა. ოჯახის უფროსი და მისი ვაჟიშვილი გარდაცვლილები იპოვეს. Фактиурат ერთ სადარბაზოში 8 ოჯახი დაზარალდა. მათ შორის სადაც გაჩნდა ქერა, სადაც იყო მეორე სართულზე ორი გვამია აღმოჩენილი არიან мама შვილი თოფურიები დამწვარ. და რა თქმა უნდა შევჯერდებით და შესაძლებლობით შესაბამისად შესაძლებლობით თარგმნებში დაზარალებულებს დავეხმარებით.